რუსთავში გაიმართა საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება, სადაც მე და ბატონმა რომარ ცხილაძემ შევასრულეთ ბატონი რომას გენიალური სიმღერა, ასე რომ წამოდით ჩემთან ერთად. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. გზად კი ჩემი და მაესტროს პირველ დუეტს ვუსმენდით, რომელსაც ქვია მისი იდუმალება. ჩემს შვილს ძალიან უყვარს ეს სიმღერა. ძალიან კარგად ჩაიარა კონცერტმა, ცოტა დავიღალეთ, თუმცა სასიამოვნოდ და მე ძალიან მინდა, რომ ერთ დღეს გაერთიანებულ საქართველოში, ერთიან საქართველოში მივულოცოთ ერთმანეთს დამოუკიდებლობის დღე. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. კარგად!